სიტყვა განსხვავდებას შემდეგ. 1861 წელს ფრანგი მეწარმე ლეფევრი შეუდგარა გამომგონებელ ლენუარის ძრავის წარმოებას, გამოაქვეყნა პროსპექტი, სადაც მოგვცა ძრავის შემდეგი მახასიათებლები. მანქანა იყენებს სტრიტის მიერ დაპატენტებულ გუშს. ის პირდაპირი და ორმაგი მოქმედებისაა, როგორც ლებონის მანქანა. მასში ანთება წარმოებს ელექტრული ნაპერწკლით, როგორც რივას მანქანაში. ის აღჭურვილია ცილინდრების წყლით გაგრილების სამუელ ბროუნის სისტემით. ის მუშაობს აქროლად ნახშირ წყალბადებზე ერიქსონ აზარდის მიერ შემოთავაზებული მეთოდით. შეიძლება აღმოაჩინოთ გამბერტის მახვილგონივრული იდეა აირების წრიული გამანაწილებლის გამოყენების შესახებ. მაგრამ ამას გარდა, მანქანა გაზსა და ჰაერს შეიწოვს თავად გუშის მოქმედების შედეგად, მათი წინასწარი შერევის გარეშე, რაც სახიფათო იყო და სპეციალურ ტუმბოს საჭიროებდა. აი რა არის ლენუარის უფლება პატენტზე. ეს არის ის, რასაც ვერ წაართმევ. სულ ესაა მისი გამოგონება. ნამდვილად არ იყო სულელი ადამიანი ეს ფრანგი მეწარმე. მან სწორად გაიგო მთავარი. მანქანების ისტორიული განვითარების მანძილზე თითოეულ გამომგონებელს შეაქვს მასში რაღაც თავისი წვლილი და თითოეული გამოგონება იწვევს ან ხელს უწყობს ახალი გამოგონებების შექმნას და მათ გამოჩენას. სწორედ ამიტომ ნებისმიერი გამოგონების აღწერილობა პატენტში თუ საავტორო მოწმობაში თავდება ეგრეთ წოდებული გამოგონების ფორმულით. ეს ფორმულა უფრო ხშირად წარმოადგენს ერთ მთლიან ფრაზას, გაყოფილს ორ წარმოსახვით ნაწილად სიტყვა განსხვავდებას გამოყენებით. ყველაფერი, რაც დგას სიტყვა განსხვავდებამდე, უკვე ცნობილია. ის კი, რაც მოდის ამ სიტყვის შემდეგ, გამომგონებლის მიერაა მოფიქრებული. მაგალითად, აირ თერმოდამცავი სკაფანდრი, შედგენილი ჰერმეტიზებული კომბინიზონისა და შლემისაგან, განსხვავდება იმით, რომ სპეციალური სასუნთქი აპარატის საჭიროების აღმოფხვრის მიზნით გამაგრილებელში გამოყენებულია შეკუმშული, გათხევადებული ჟანგბადი, რომელიც გაზიფიკაციისა, ანუ აქროლებისა და გათბობის შემდეგ გამოიყენება სუნთქვისათვის. რა არის გამოგონება? გამოგონება ესაა ტექნიკური ამოცანის არსებითად ახალი, ახლებური გადაწყვეტა. ხოლოდ ყველა სიახლე არ წარმოადგენს გამოგონებას. სიახლე შერწყმული უნდა იყოს სასარგებლოსთან, დადებით ეფექტთან. გარდა ამისა, სიახლე უნდა იყოს არსებითი და მნიშვნელოვანი. როდესაც თქვენ ქუჩაში ხედავთ ველოსიპედის ახალ მოდელს ან მანქანის ავტომობილის ახალ კონსტრუქციას, თქვენ ხედავთ არა გამოგონებას, არამედ უკვე არსებული მანქანის ახალ კონსტრუქციას. გამოგონებად თვლიან მანქანების, მექანიზმებისა და პროცესების ისეთ ცვლილებებს, რომლებიც იძლევიან თვისობრივად ახალ ტექნიკურ ეფექტებს. მაგალითად, ჩვეულებრივ ველოსიპედს აქვს ერთი დასაჯდომი ადგილი, ერთი წვილი სატერფულები და გათვლილია ერთ ადამიანზე. იმან, ვინც პირველმა შემოგთავაზა ველოსიპედი ტანდემი, ორი თანმიმდევრულად განლაგებული დასაჯდომითა და ორი წვილი სატერფულით გააკეთა გამოგონება. მისმა მანქანამ შეიძინა ახალი თვისება. ესაა ველოსიპედი ორისთვის. ცოტათი უფრო ძვირი ღირს ვიდრე ერთი, მაგრამ ბევრად იაფია ვიდრე ორი. გამოგონებად ითვლება ტექნიკური ამოცანების განსხვავებული, ახლებური გადაწყვეტა, წარმოების, კულტურის, ჯანდაცვის ან ქვეყნის თავდაცვის სფეროების ნებისმიერ დარგში, რომელსაც მოაქვს დადებითი სასარგებლო ეფექტი. რაც უფრო ძველია მანქანა, აპარატი, წარმოების მეთოდი, რომელსაც ეხება გამოგონება, მით უფრო გრძელია გამოგონების ფორმულის პირველი ნაწილი. ნახევარი საუკუნის განმავლობაში სხვადასხვა ქვეყანაში გაიცა 100,000-ზე მეტი პატენტი ველოსიპედთან დაკავშირებით. ველოსიპედის ისტორია დაიწყო 1813 წელს, როდესაც ავსტრიელმა მეტყევემ დრეზმა მოიფიქრა სარბენი მანქანა. მას ჰქონდა ჩარჩო, ორი ხის ბორბალი და მარტივი საჭის მექანიზმი. სატერფულები არ ჰქონდა და მოძრაობისთვის ფეხებით უბიძგებდნენ მიწას. შეიძლება თუ არა ჩაითვალოს დრეზი ველოსიპედის გამომგონებლად? არა, ველოსიპედი წარმოუდგენელია სატერფულების გარეშე. ისინი კი სარბენ მანქანაზე გამოჩნდნენ მხოლოდ 1840 წელს. გამომგონებელმა დააყენა ისინი წინათვლის ღერძზე. გავიდა წლები, თვლებისა და სატერფულების პირველად პრიმიტიულ კონსტრუქციაში შეიტანეს ცვლილებები. ამის წყალობით ველოსიპედის მოძრაობის სიჩქარე თანდათან იზრდებოდა.
მანქანის გაუმჯობესებულ და უცვლელად დატოვებულ ორგანოებს შორის წარმოიქმნა ტექნიკური შეპირისპირება. დაბალი სიჩქარით ცვლისას სრულიად მისაღები იყო ველოსიპედის მართვა, მართვის ორგანოებში მუხრუჭის უქონლობის პირობებში, მაგრამ აღნიშნული მიუღებელი აღმოჩნდა გაზრდილი სიჩქარის პირობებში. აღნიშნული წინააღმდეგობის აღმოფხვრის გარეშე მანქანის სხვა ნაწილების გაუმჯობესებამ უბრალოდ აზრი დაკარგა. საერთოდ სიჩქარის გაზრდა არ შეიძლება მართვის ორგანოების წინასწარი ადეკვატური გაუმჯობესების გარეშე. 1845 წელს ველოსიპედზე გამოჩნდა მუხრუჭი. ველოსიპედებმა დაიწყეს მოძრაობა უფრო და უფრო სწრაფად და სწრაფად. ამის მიღწევა კი შესაძლებელი გახდა წინა წამყვანი თვლის დიამეტრის გაზრდით, რის ხარჯზეც მანქანა უფრო მეტ მანძილს გადიოდა საპირფულებისა და შესაბამისად მათთან დაკავშირებული წინა თვლის სრული ბრუნვის შესრულებისას. სიჩქარის გაზრდა მოითხოვდა უფრო და უფრო მტკიცე მასალას თვლებისათვის, ხოლო დიამეტრის ზრდა კი უფრო მსუბუქ მასალას. კვლავ წარმოიქმნა ტექნიკური შეპირისპირება, რომელიც გადალახეს თვლების დასამზადებელი ხის მასალის მეტალის მასალით შეცვლით. წამყვანი თვლის დიამეტრი წლიდან წლამდე იზრდებოდა, მაგრამ რაც უფრო დიდი გახდა წამყვანი თვალი, მით უფრო გაძნელდა მისი დაბრუნება. წარმოქმნილი შეპირისპირება გადალახული იქნა თვლების ღერძების ბურთულასაკისრებზე დასმით. გგონიათ, რომ ყველაფერი რიგზია? არა. წინა თვლის დიამეტრის ზრდამ გაზარდა ველოსიპედის სიმაღლე, მასთან ერთად კი შემცირდა სვლის უსაფრთხოებაც. ველოსიპედი კარგავდა მდგრადობას მოსახვევებში, მისი დაცემა კი სერიოზულ დაზიანებებს იწვევდა სიმაღლის გამო. მოგებას სიჩქარეში თან მოჰყვა წაგება უსაფრთხოებაში. წინა თვლის დიამეტრის და შესაბამისად ველოსიპედის სიმაღლის შესამცირებლად გაჩნდა საჭიროება ისე შეცვლილიყო ტრანსმისია, რომ საპირფულების ერთ სრულ ბრუნს გამოეწვია წამყვანი თვლის არა ერთი, არამედ რამდენიმე სრული ბრუნი. და აი 1884 წელს გამოიგონეს ჯაჭვური გადაცემა. ველოსიპედის სიჩქარე კიდევ უფრო გაიზარდა. კვლავ წარმოიქმნა ახალი შეპირისპირება. მაღალი სიჩქარით ცვლისას ველოსიპედის თვალზე მექანიკური დარტყმა, გამოწვეული გზის უსწორმასწორობით, სწრაფად იწვევდა თვლების დაზიანებას და ველოსიპედის მწყობრიდან გამოსვლას. გამომგონებლები დაყავდნენ თვლების გაუმჯობესებით. 1890 წელს თვლები გაბერეს, წარმოიქმნენ პნევმატური ბორბლები, ანუ საბურავები. მაგრამ ტექნიკური შეპირისპირებები არ ქრებოდნენ, ისინი წითელი ხაზივით გასდევდნენ თან ველოსიპედის განვითარების მთელ ისტორიას. სიჩქარის ყოველი დამატებითი ზრდა ახალი შეპირისპირებების, ახალი წინააღმდეგობების გაჩენას იწვევდა. ახლა მართვისა და მუშა ორგანოებს შორის გაჩნდა ხისტი ტრანსმისია და დიდ სიჩქარეებზე, მაგალითად დაღმართებში, ველოსიპედისტი უკვე ვეღარ ასწრებდა ადეკვატური სიჩქარით ებრუნებინა საპირფულები. რა თქმა უნდა, შეიძლებოდა საპირფულებიდან ფეხების აღება, მაგრამ შემდეგ დიდი სიჩქარით მბრუნავი საპირფულების დაჭერა თითქმის შეუძლებელი იყო. და კვლავაც ხელთავიდან გამომგონებლებმა დაივიწყეს ყველა დანარჩენი ორგანო და დაიწყეს მუშაობა ტრანსმისიის გაუმჯობესებაზე. ხოლო ტრანსმისიის ბოლოს და ბოლოს 1887 წელს გამოგონებული იქნა თავისუფალი სვლის მექანიზმი, წინსწრების ქურო. ახლა სიჩქარის აკრეფის შემდეგ ველოსიპედისტს უკვე შეეძლო გაეჩერებინა საპირფულები უძრავად. ტრანსმისიის გაუმჯობესება გაგრძელდა გადაცემის რიცხვის ცვლის საჭიროების გათვალისწინებით. რადგანაც აღმართის დასაძლევად საჭირო იყო მცირე გადაცემის რიცხვი, დიდი სიჩქარის განსავითარებლად კი დიდი გადაცემის რიცხვი, ანუ გაჩნდა საჭიროება გადაცემის რიცხვის შესაცვლელი მსუბუქი მექანიზმისა, რაც მეტნაკლებად წარმატებით გადაჭრეს. მეტი კომფორტისთვის უფრო მოწინავე საავტომობილო ტექნიკიდან აიღეს ამორტიზატორები და მათი გამოყენებით აღჭურვეს ველოსიპედის ორივე თვალი. ასე მიიღო ველოსიპედმა ის სახე, როგორადაც დღეს ვიცნობთ მას ჩვენ. როგორი დასკვნები შეიძლება გავაკეთოთ ველოსიპედის განვითარების ისტორიიდან? ველოსიპედის ცალკეული ნაწილების განვითარება ურთიერთგანპირობებულია. ეს განვითარება მიმდინარეობს არათანაბრად. დროის ყოველ მომენტში ერთი რომელიმე ნაწილი, სისტემის ერთი რომელიმე ქვესისტემა, ორგანო განვითარებით უსწრებს სხვა დანარჩენ ნაწილებს. ნორმალური განვითარების შესაძლებლობა არის მანამდე, სანამ არ აღმოცენდება და არ გამწვავდება შეპირისპირება, წინააღმდეგობა მანქანის უფრო სრულყოფილ და დანარჩენ ნაწილებს შორის, ან მანქანის ერთ მახასიათებელსა და მის სხვა მახასიათებლებს შორის. ტექნიკური შეპირისპირების წარმოშობა ითვლება მანქანათა განვითარების დამამუხრუჭებლად,
ხოლო აღნიშნული შეპირისპირების აღმოფხვრა კი მანქანების განვითარების საფუძველს წარმოადგენს. მანქანის ერთი რომელიმე ნაწილის ძირეული ცვლილება მისი დანარჩენი ნაწილების ცვლილებების აუცილებელ საჭიროებას აღძრავს, ანუ უფრო ზოგადად თუ ვიტყვით, ერთი ისეთი გამოგონება, რომელიც მნიშვნელოვნად ცვლის მანქანის რომელიმე ნაწილს, აუცილებლად აღძრავს სხვა გამოგონებების ჯაჭვის განხორციელების საჭიროებას.